ბუნებრივია აირის ტარიფის ზრდა. რა არის თავარი მიზეზი? მოგესალმებით. მოგესალმებით. ტარიფის ზრდა გამოიწვია ხელისუფლების არაკომპეტენტურმა პოლიტიკამ ენერგეტიკაში. ასე თქვა სატარიფო პოლიტიკამ, რომელიც ხორციელდებოდა მთელი აი ამ 4-5 წლის განმავლობაში. სამწუხაროდ ტარიფი გაიზრდება ელექტროენერგიაზე. ელექტროენერგიის მსხვილი რამდენიმე კომპანია საქართველოს საერთაშორისო არბიტრაჟში უჩივის იმის გამო, რომ მათი სატარიფო პოლიტიკით დაზარალდნენ და 120 მილიონ დოლარს ჯარიმას აკისრებს მათი მოთხოვნით. ამიტომ წინა საარჩევნო ენერგეტიკული თემები არ არის პოპულარული ხელისუფლებისათვის. ამიტომ დენის ტარიფზე უკვე არჩევნების შემდეგ იმჯელებენ. ხოლო გაზის ტარიფი, როგორც ხედავთ, გაიზარდა სიმბოლურად ჯერჯერობით უმნიშვნელოდ მომხმარებლებისათვის, თუმცა ეს არის მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე. ანუ წინა საარჩევნოდ პოლიტიკური ფასი გამოაცხადა 31 დეკემბრის ჩათვლით, მაგრამ რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ შემდეგაც გაძვირდება აუცილებლად? აი მე ვეძებ მიზეს, რის გამოც ძვირდება საფასური. მიზეზი არის ძალიან მარტივი, რომ ლარის გაუფასურების გამო უკვე ეს კომპანიები ფაქტობრივად მუშაობენ ზარალიანად. აი გუშინ ჩვენ მოვისმინეთ გაზის ტრანსპორტირების კომპანიის ხელმძღვანელის განცხადებას სენექსში, როდესაც მან განაცხადა, რომ თუკი ტარიფი არ იქნებოდა გადახედილი, ფაქტობრივად ეს კომპანია გაკოტრდებოდა და მართლაც 5 ლარით გაიზარდა. როცა ამბობენ 0.5-1, ესეც რაღაც ხრიკია, ვინაიდან ერთად იგივეა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ყოველ 1000 კუბურ მეტრზე გაზის ტრანსპორტირების კომპანიას უხდიან აი ამ ტრანზიტის საფასურს და ეს არის 13.83 ლარი. ეხლა გაიზარდა 5.1 და დღეს გახდა 18.84 ლარი. და აი ამ ფასის შემდეგ უკვე ეს კომპანია აცხადებს, რომ შეიძლება მან იმუშაოს რენტაბელურად. ანუ სხვადასხვა მიზეზების გამო, დანახარჯების ზრდის გამო, იგივე სხვადასხვა მოწყობილობების, იმპორტის გაზვირების გამო, რაც ძირითადად ლარის გაუფასურებასთან არის დაკავშირებული, ასევე სხვადასხვა მიზეზების გამო, რეალურად ტარიფის, აი ამ ტარიფის ასე ვთქვათ, ოპერირება ნიშნავს ამ სეგმენტის დასამარებს. ბატონობა, თქვენ ხელისუფლებას დებთ ბრალს იმაში, რაც ახლა ხდება, ახსენეთ ლარის გაუფასურება. ეს ძალიან ისეთი საკამათო თემაა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, თუ ლარი რატომ გაუფასურდა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინტერესებს გარდა ლარის გაუფასურებისა, რა სერიოზული მიზეზი არსებობს კიდევ სხვა, სადაც ხელისუფლების ასე ვთქვათ ლარის გაუფასურებაში აიწახა ჩვენი ეკონომიკური ასე ვთქვათ არასწორი პოლიტიკა და ამაში არაფერი საკამათო არ არის. ლარი აგერ როგორი იყო დეკემბერში ძალიან კარგად ხედავდით და დღეს ლარი გამყარდა იმის გამო, რომ ისეთი საბიუჯეტო ასე ვთქვათ ხარჯები არ არის, არავინ არის როგორი იქნება ლარი წლის ბოლოს, როდესაც კლავდეულად ხდება ბიუჯეტიდან არათანმიმდევრული ხარჯვა. და ამიტომ ეს საზაფხულო გამყარება, რომელიც ძირითადად ტურიზმთან არის დაკავშირებული და ბიუჯეტის ზომიერ ხარჯებთან, არ არის ის როგორი იქნება ის წლის მეორე ნახევარში. ამიტომ ხელისუფლების როლი, მისი ცუდი ეკონომიკური პოლიტიკის როლი გაუფასურებაში, ლარის გაუფასურებაში არის ძალიან დიდი. მიუხედავად ამისა, ეს იყო პოლიტიკური მანიპულაცია. გვახსოვს ელექტროენერგიის ტარიფი, როგორ შეამცირა ბატონმა კალაძემ და შემდეგ უკვე იძულებული გახდა ისევ დაებრუნებინა უკან, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ენერგოკომპანია დღეს გაკოტრების ზღვარზეა და სწორედ ესენი უჩივი საქართველოს ხელისუფლებას. ეს არ იქნება მარტივი დავა, ვინაიდან ტარიფების ასე ვთქვათ მანიპულირება ხდებოდა პოლიტიკური მიზნით. გარდა ამისა, გაზის სეგმენტი არის სუბსიდირებული, რასაც ჩვენ ვერ ავხედავთ, ვინაიდან საქართველოს ეკუთვნის უზარმაზარი რაოდენობის გაზი უფასოდ ამ გაზის ტრანზიტიდან, ტრანზიტისაგან, შახტელიზიდან, ისევე როგორც ჩვენ ძალიან შეღავათიანი ფასით ყიდულობთ აი ამ კონსორციუმიდან გაზ. ეს არის ჩვენი სიმდიდრე და ამ სიმდიდრეს შემდეგ ანიავებს ფაქტობრივად საქართველოს გასაგებია. იგივე
გაზის სექტორის ანუ გაზის საერთაშორისო გასაგებია ბატონო რომან ძალიან დიდი მადლობა მეტი დრო აღარ დაგჭა სამწუხაროდ უკაცრავად დავამთავრო აზერბაიჯანიდან მიღებულ გაზს ჩვენ ფასდაკლებით ვაზლებთ შემდეგ სოკარს თუ შემდეგ სხვა გამანაწილებელ ქსელს ამას ქვია იბიბი სუბსიდირება ამიტომ ეკონომიკურ სეგმენტს ანგრევენ აი ამ სატარიფო პოლიტიკის გამო რომელიც ძირითადად არის გამოწვეული პოლიტიკური მიზნებით გმადლობთ რომან გოცირიძემ უპასუხა ჩვენს შეკითხვებს ახლა უკვე როგორც გითხარით ირინა მილოროვაა ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით გმადლობთ რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში მაინტერესებს გესმით ჩემი ხმა კავატონინა გესმით ჩემი ხმა კარგი ჩვენ აღვადგენთ ამ კავშირს როგორც ჩანს ხმა ჯერ არ მიდის ჩვენს